ღია ცის ქვეშ მოუხდათ 20 იანვრის ყრილობისთვის 59 დელეგატის არჩევა ერთიანი ეროვნული მოძრაობის ხულოს ორგანიზაციაში. თანაგუნდელები პარტიის ხულოს ორგანიზაციის ლიდერმა დღეს ოფისში არ შეუშვა. მისიზად კახა დეკანაძე კონფერენციის არალეგიტიმურობას ასახელებს. პარტიაში განხეთქილება. კახა დეკანაძე საქართველოს პარლამენტში მაჟორიტარობის ყოფილი კანდიდატი უპირისპირდება. დელეგატების შერჩევის პროცესსაც არა ხულოს ორგანიზაციის ლიდერი, არამედ ყოფილი კანდიდატი ირაკლი ჯორბენაძე ხელმძღვანელობდა. ეს უკანასკნელი თანაგუნდელს ბიძინა ივანიშვილთან გარიგებაში ადანაშაულებს, კახა დეკანაძე კი ბოდიშის მოხდას ითხოვს. კონფერენციას კანდიდატმა კი არ უნდა ხელმძღვანელოს, კონფერენციას უნდა ხელმძღვანელოს პარტიის თავმჯდომარემ, შეთანხმება უნდა მოხდეს კონფერენციის დანიშნვის, არამცუ გუში რომ გაახსენდე და დღეს რომ რეკავე რომ კონფერენცია ინიშნება. ეს ასე არ ხდება. იმიტომ რომ მე არ ვიცოდი, მარტო სატელეფონო საუბარი, აქ დაუტყვებელია და კიდე ერთხელ მიმიორებ კანდიდატის მიმართულებით რომ ჯობია აი ის სიტყვები გამო ბოდიში მოიხადოს საზოგადოების და რაიონის მოსახლეობის და ნაცნობ მოძრაობის ხალხის წინაშე, რაც რომ ჩვენში ხო და მას მან ვინ არის და მე ვინ ვარ, მაგას დანარჩენს ხალხი გარკვევს. ჩვენ მათ თვითონ ბიძინასთან გარიგებას, ეს აბსურდულია და აი ამაზე პასუხი აგოს და ბოდიში მოიხადოს რაიონის ნაციონალური მოძრაობის მოსახლეობის წინაშე. ის რომ დღეს პარტიაში განხეთქილება მიმდინარეობს და გარკვეული ნაწილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა უკვე ჩვენს და მიხეილ სააკაშვილის იდეებს აღარ ითვალისწინებს, ეს ცალსახად მიუთითებს იმაზე რომ ეს არის ივანიშვილის ფერხულში ჩაბმა. მე არანაირ ბოდიშს არ მოვიხდი, ბოდიში მოსახდელი აქვთ მათ ამ ხალხის წინაშე, ვისაც დღეს აქ ხედავთ, იმიტომ რომ ეს ხალხი ქუჩაში კი არ უნდა იდგეს. პარტიას გააჩნია ოფისი, ამ ოფისში ჩვენ წლების განმავლობაში მოღმაწეობდით და ერთი იდეით მხოლოდ ამ მხოლოდ რომ ამენაირად ამ ხელისუფლება ეს ხელისუფლება ჩამოგვეშორებინა საქართველოსთვის, ბიზინა ივანიშვილი ჩამოშორებულიყო ხელისუფლებას, თუმცა დღეს ვუყურებთ ერთს, რომ კახა დეკანაძის, სერგო რატიანის და სხვა დანარჩენი მათი მიმდევრების იდეა და ბიზინა ივანიშვილის იდეა ერთმანეთს ემთხვევა. პარტიის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გაემიჯნა ამ იდეას, 7-10 კაციან და პოლიციაბჭოს გადაწყვეტილებას და შეუერთა იმ მცირე ჯგუფს, სადაც ეგრეთ წოდებული გიგაბოკერიაზე ბრთაქვია, სადაც სამწუხაროდ სერგო რატიანის აღმოჩნდა და გახდა აუცილებელი კონფერენციის ჩატარება. ახედან გამომდინარე, რადგან პარტიული ორგანიზაციის ხელმძღვანელი არ მოდის ამ კონფერენციაზე, არ წარმოადგინა თავისია, არის კანდიდატი ამ წესის თანახმად უფლებამოსილი პირი, რომ წარმოადგინოს დელეგატთა სია, სამწუხაროდ ყველა ნაბიჯი აბსოლუტურად რაც იდგმა დღეს ნაციონალურ მოძრაობაში და სწორედ ამ ფრთის მიერ ემსახურება ივანიშვილის კეთილდღეობას.